ნაციონალური მოძრაობის კრწანის ის მაჟორიტარობის კანდიდატი დავით საყვარელიძე ამბობს, რომ სექტემბრიდან ჯანდაცვა ყველასთვის ხელმისაწვდომი და ხარისხიანი იქნება. მისი თქმით, კრწანისში მოხდება მოსახლეობის სრული გაზიფიკაცია და ავარიული შენობა-ნაგებობების რეაბილიტაცია. აქვე საყვარელიძემ კრწანისის ტურისტული ზონის მნიშვნელობაზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ 4 მილიონი ტურისტი, რომელიც წელს ჩამოვიდა საქართველოში, აუცილებლად იმყოფებოდა კრწანისის რაიონშიც. მე მინდა ასევე დავპირდეთ წანისელებს, რომ ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ დავამთავრებთ ისეთ პრობლემებს, როგორიც არის გაზიფიცირება, როგორიც არის წყლის პრობლემები, როგორიც არის ძალიან ბევრი სახლის, დანგრეული სახლის ან დანგრევის პირას მისული სახლის რეაბილიტაცია და თქვენიცით, რომ ძალიან დიდი მასშტაბის სამუშაოები მიმდინარეობს მერის ინიციატივით. რასაც ვერ წდება მერის პროგრამა, ჩვენ ვესტებით, რომ მაქსიმალურად მეტი ინვესტორი მოვიზიდოთ, ვინაიდან საინვესტიციოთ არის ძალიან საინტერესო ადგილი და რას დავალია მეტი წანისელი ჩართოთ, თუნდაც სამშენებლო, ინფრასტრუქტურულ, ტურისტულ თუ დასაქმების მსგავს პროექტებში. მე ვთვლი, რომ რეალური კონკურენცია შეიძლება იყოს მხოლოდ საქმეში და არა დაპირებებში. ჩვენ 8 წლის განმავლობაში დავამტკიცეთ, რომ შეგვეძლო რეალურად და შეგვიძლია საქმის კეთება, ანუ 8 წლის წინანდელი საქართველო არ და თბილისი აშკარად თუ შეადარებთ და თუ გავიხსენებთ იმას, რა იყო და რა არის სადა დედამიწა, შეიძლება ითქვას და ჩვენ გვაქვს რეალური ამბიცია იმისი, რომ გავაგრძელოთ იგივე ტემპში.